ქალაქში ყაჩაღი ამ ლოზუნგით გირჩის ერთ-ერთმა ლიდერმა იაგო ხუიჩიამ ბრიფინგი გამართა, რაც სიტი პარკის ჯარიმებს და ავტომანქანის საჯარიმოებზე გადაყვანას ეხებოდა. სპეციალური დანიშნულების მანქანები სახელწოდებით ქალაქში ყაჩაღია დედაქალაქში ორი საათის განმავლობაში მოძრავებენ. წელს სრულდება 10 წელი მას შემდეგ, რაც ქალაქში დაძრწის ყაჩაღი. ყაჩაღი, რომელიც იტაცებს ჩვენს ავტომობილებს, რომელიც არაფერხებენ მოძრაობას. ჩვენ არ მივიღებთ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებისგან საუბარს იმაზე, რომ ვერაფერი ეშველება სიტი პარკს ქალაქში. ნებისმიერ დარღვევაზე ხელშეკრულების პასუხისმგებელია თბილისის მერია. თუმცა სიტი პარკი ყაჩაღობს არა თბილისის მერიის მიერ მიღებული კანონების საფუძველზე, არამედ საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული კანონების საფუძველზე.